ეგრეთწოდებული მაყურებლის ინსტიტუტის გაძლიერება საშელახსულების დაწესებულებებში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს მოხდა. ასე პასუხობს სოზარ სუბარი აკაკი მინაშვილის ბრალდებას. საშელახსულების მინისტრის თქმით, ის იმ ადამიანების სია, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ გუშინ დაასახელა, დასახელებულ საპყრობილებში არ არიან მოთავსებული. მისივე განცხადებით, ყოფილმა ხელისუფლებამ ახალ მთავრობას მემკვიდრეობით 700-მდე მაყურებელი დაუტოვა, მათ შორის 200-მდე ძალიან გავლენიანი. Minișulis განცხადებას ეხმიანება ministris მოადგილე Წარჩილ Თალაკვაძე, ნაციონალური მოძრაობის მიერ წარმოდგენილ სქემას სიცრუეს უწოდებს. დღეს უკვე ცნობილია, რომ საზოგადოებრივმა ჯგუფმა, რომელშიც გათავისუფლებული მშავდებულები შედიან, შეკრიბეს ინფორმაცია წინა წლებში არსებული მაყურებლების სისტემის შესახებ და სახელდება 73 კრიმინალური ავტორიტეტისგან შექმნილი პირამიდა, რომლის საშუალებითაც ადმინისტრაცია სხვა პატიმრებს მართავდა. ცნობილი ამ მაყურებლების ვინაობები, სახელები, გვარები და ეს ჯერ კიდევ არ არის სრული სურათი, რადგან ეს გამოძიება გრძელდება და ჩვენს ხელთ არსებული მონაცემებით ნაციონალური მოძრაობის მართველობის წრეში ეგრეთ წოდებული მაყურებლების რაოდენობა 700-ს აღწევდა. ბატონმა მინაშვილმა ასევე ისაუბრა თავის პომპეზურ პრეზენტაციაში სხვადასხვა საკითხებზე და თითქოს გაშიფრა დღეს არსებული სისტემა. მინდა გითხრათ, რომ მან მინიმუმ 9 შეცდომა დაუშვა თავის პრეზენტაციაში. მან ისაუბრა კარცერზე, ქსნის დაწესებულებაში, სადაც კარცერი საერთოდ არ არსებობს. მან ისაუბრა საერთო რეჟიმის მაყურებლებზე და საერთო რეჟიმი 3 წლის წინ გაუქმდა, არც კანონმდებლობაში და არც რეალურ ცხოვრებაში ის აღარ არსებობს, რაც სწორედ გვიჩენს, ეჭვს, რომ მის მიერ წარმოდგენილი სქემა არის სწორედ 3 წლის წინანდელი. ასევე 4 მჟავრდებული, რომელიც მან დაასახელა იმ დაწესებულებაში საერთოდ არ იხდიან სასჯელს და მათი გადაადგილებაც შეგიძლიათ ნახოთ, რომელ დაწესებულებში იმყოფებოდნენ ბოლო პერიოდში, და 1 მჟავრდებული, რომელზეც მან ისაუბრა, საერთოდ არც წარსულში და არც დღეს არ იხდიდა სასჯელს. ბრალდებებს ვერ დავარქვევ ტყუილებს, აკონ მინაშვილი არის ტიპიური ნაციონალი, რომელიც ახერხებს, რომ ტრადიციულად 9 წინადადებაში 10 ტყუილი თქვას, არც ერთი მისი ნათქვამი არ შეესაბამება სიმართლეს. ერთი მაყურებლებზე, რომლებზეც ლაპარაკობს, მათი უმრავლესობა იმ ციხეებში არ შედან, სადაც თვითონ ლაპარაკობს, მათი უმრავლესობა არის გადაკეტილი ცალკე საკანში, სადაც ის ვერანაირად ვერ იქნება მაყურებელი. როდესაც ეს კაცი ლაპარაკობს საერთო რეჟიმზე, კანონმდებელია და უნდა იცოდეს, რომ საერთო რეჟიმი გაუქმდა 4 წლის წინ და ასეთი ცნება არ არსებობს ქართულ იურისპრუდენციაში. ეტყობა 4 წლის წინანდელი მაყურებლები ახსოვს მას, როდესაც ლაპარაკობს სასადილოს მაყურებელზე და რა ვიცი საქვაბის მაყურებელზე, ძალიან სასაცილო თემა, ასეთი რამ არ ყოფილა, არასდროს და არც არსებობს. მემკვიდრეობა, რომლებიც ჩვენ მათგან დაგვხვდა, ეს არის 700-მდე მაყურებელი. ჭაკუას და მკურნალიძის მიერ დანიშნული მაყურებლები იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ დაგვხვდნენ და რომელთა უმრავლესობას გადაკეტვა დღეს მოახერხეთ, მაგრამ ეს არის ფაქტი, ისინი დღესაც არსებობენ ზოგიერთ დაწესებულებაში და გვჭირდება გარკვეული დრო, მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტების გაუმჯობესება, რომ ეს ადამიანები იქ აღარ მართავდნენ და იქ აღარ იყვნენ.